ama kome kne voda chem shulebtan zgogoso gadarcheli გმირობის ისტორიას შვილებს მოუყვება, თუმცა მოუყვება უდიდეს ტრაგედიაზეც. შემზარავ ამბავს მხოლოდ ერთი გმირი ჰყავს, მებაღე დები მეზურნიშვილი, ერთადერთი რომელმაც გაბედა და საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად ბავშვების გადასარჩენად წყალში შევიდა. ვორჩე ჩამოვედი იქიდანვე ვიგძენი იმ წუთში რომ მუხლებში დამიჭირა და მივხვდი რომ დენი იყო. Მაგრამ მაინც მოვედი ნენელა და ეს ბიჭი გავიყვანი აქედან. Odnavat okebda taws. Es amodonro uamravi khalki qo mukcheuli da gadavatsode ki amkhals. Shemobrundi meore tsrazu da es ori iqo ak chadzirulebi. Tavebi khondat ikit. Akamde rotsade mosula da akhlobit am adgilamde. Ukve vegar vdgavdi nabitsikitats da. Chota kide gadavitsie da ro chauqavi kheli ak am phekhebtan am ertertisa. Tlianze gamiara denma mets da kheli gaushvise. Ro shigu miqolevda deni da meoretat savtsade da ragatsnairat mains tsamoviqe da aviqvane khelshi da gamoviqvane da shemoubrundi kide is mesame iqo akeda magal da rogorts uqurevdi ik tavi khonda ikit boloshi dzirshi iqo imesi tlianat misuli da akhloebit akedan ai manzirshi vegarudi odi veranairat ra imitoro შიგმიტაცებდა მეც ეს დენი მაგდებდა რა და უკანა ძლივს გავბრუნდებოდი და ამ დროს შადრევნებიც გაითიშა და ისო შევარდი და მოაყოფინე თავი ამოიყვანე და გამოიყვანე მაგრამ როგორც ჩანს დაგვიანდა ესანი გოგონას გადარჩენა 55-ე სკოლის მერვე ბ კლასში ახლა აუტანელი სიჩუმეა სევდა 13 წლის მარიტა მეფარიშვილმა კლასელებს და სკოლას დაუტოვა ძალიან ვამაყობდით ჩვენ ისი სპორტული მიღწევებით. Ზოგადად. ემოციების გარეშე საუბარი აქ ახლა არავის შეუძლია. Ვერავინ იჯერებს რა მოხდა. საბედისწერო დღის გახსენება სკოლის დირექტორსაც უჭირს. Უკვე პირველივე გაკვეთილზე დამბიგებას ჰქონდა ინფორმაცია ჯგუფში დადებული, რომ ბავშვები არ არიან და ის თხოვდა მშობლებს, რომ მოეძიათ მათი ადგილსამყოფელი ან შეხმიანებოდნენ. Უკვე კავშირის შედეგად იქ ჩანდა, რომ მშობლები ამ შესახებ ინფორმირებული იყვნენ და იცოდნენ ამ ბავშვების ადგილსამყოფელიც. ვაკის პარკში განწერული ყვირილის ხმა 13 ოქტომბრის დღის პირველი საათისთვის გაიგეს. Შველას ითხოვდა ყველა, ვინც შადრევანში ბურთის ამოსატანად ჩასული ბავშვები უგონო მდგომარეობაში დაინახა. Ჯერ ერთი, შემდეგ კი მის დასახმარებლად ჩასული ორი თანაკლასელი მაღალმა ძაბვამ მომენტალურად გათიშა. Პირველადი დახმარების აღმოჩენის შემდეგ სასწრაფო დახმარების ბრიგადებმა მოზარდები კლინიკებში გადაიყვანეს. თავიდანვე განსაკუთრებით მძიმედ შეფასდა გოგონას მდგომარეობა. Ექიმებმა მარიტას ვერ უშველეს. Რეანიმაციული ღონისძიებები უშედეგოდ აღმოჩნდა და ფიქსდა ბიოლოგიური სიკვდილი. Გადარჩა მარიტას ორივე თანაკლასელი. ვისაც დანაშაული მიუძღვის, ყველამ აუცილებლად აგებს კანონს, მათ შორის მეც თუ მაქვს რაიმე დანაშაული, ზართვარ კანონის წინაშე გასული. ტრაგედიიდან მალევე გაკეთდა პირველი განცხადება შინაგან საქმეთა სამინისტროში. Სისხლის სამართლის საქმეზე ჩატარდება ყველა საჭირო ექსპერტიზა, ასევე საგამოძიებო და საპროცესო მოქმედებები. გამოძიება დაიწყო, დაზუსტდა საქმის კვალიფიკაცია. Სასჯელი 4-დან 7 წლამდე პატიმრობაა, თუმცა ვინ არის დამნაშავე, კითხვა ამ დრომდე პასუხის გარეშეა. Ეს ლაშა ფურცხვანიძეა, შეპესე Green Service Plus-ის დირექტორი. Კომპანიის, რომელმაც რამდენიმე მილიონად შეფასებული კასკადის რეაბილიტაციის პროექტი განახორციელა. Ფურცხვანიძე თითქმის 48 საათის განმავლობაში პასუხობდა გამომძიებლების კითხვებს. ძალიან არ მინდა ვთქვა, მაგრამ ერთადერთი რაღაც წინასწარ განზრახულ ქმედებას. სხვას მე ვერაფერს ვერაფრთვებას. Კურიერი პიესმა ყველა ის საბუთი შეისწავლა, რომლითაც ვაკის პარკის შადრევნის კასკადის რეაბილიტაცია დაიწყო და დასრულდა. სამუშაოები თბილისის მერიის გარემოს დაცვის სამსახურმა დაუკვეთა და მანვე ჩაიბარა. უწყების ხელმძღვანელი ირწმუნება, რომ შადრევანი ექსპლუატაციაში გაშვებამდე შემოწმებული და შესაბამისად უსაფრთხო იყო.
ჩვენ ექსპერტი იყო საექსპერტო კომპანია, მის კვალიფიკაციას რაც შეეხება, ჩვენ ხელშეკრულებით სატენდერო დოკუმენტაციით მოთხოვნილი გვაქვს, რომ კომპანიამ მიღება ჩაბარების აქტის გაფორმება მდე უნდა წარმოადგინოს აკრედიტირებული საექსპერტო კომპანიის ან ლევან სამხარაულის ექსპერტის ეროვნული ბიუროს დასკვნა. შესაბამისად, ეს იყო აკრედიტირებული საექსპერტო კომპანია, ეს სერტიფიკატი სამსახურში წარმოდგენილი იყო. ჩვენ გადავიცით ეს სერტიფიკატი გამოძიებასაც. დამკვეთი გარემოს დაცვის სამსახურია, შემსრულებელი Green Service, ქვეკონტრაქტორი კი Georgian Unioni, შეპესე, რომელიც შადრევნების ელექტრომომარაგების უზრუნველყოფის სამუშაოებისთვის დაიქირავეს და 72,000 ლარზე მეტი გადაუხადეს. სატელეფონო ზარებს აქ არ პასუხობენ. მითითებულ ოფიციალურ მისამართზე კი საერთოდ სხვა კომპანია დაგხვდა. განათება, ტუმბოები და კოლექტორები. ამ სამი კომპონენტისგან შედგება ვაკის პარკის შადრევნის ტექნიკური მოწყობილობა. კოლექტორებში დენი არ გადის, განათებას დაბალი, წყლის საკაჩ ტუმბოებს კი მაღალი ძაბა სჭირდება. ამიტომ არ გამორიცხავენ, რომ დენი წყალზე სწორედ ტუმბოებისგან გადასულიყო. თუმცა ასეთ შემთხვევაშიც კი აუცილებლად უნდა ემუშავა დამიწების სისტემას და ავარიული გათიშვის რელეს. ელექტროკუთხით რომ გამოვყოთ, შეიძლება განათებაზე იყოს საუბარი და განათება ცალკე იყოს სხვა ტიპის დაბალ ვოლტზე, ასე ვთქვათ, მაგრამ შეიძლება რაღაც მოწყობილობები, ტუმბოები და სხვა განადგარები იყოს, რომელსაც სხვა ტიპის ენერგია და ვოლტაჟით მიეწოდება ენერგია. აქაც არსებობს საერთო ჯამში უსაფრთხოების გადაწყვეტები, მაგრამ როგორაც არ უნდა იყოს დაპროექტებული, დამიწება იქნება ეს, ასევე დიფერენციალური გაჟონვის რელე ეგრეთ წოდებული, ხო, ეს აუცილებლად უნდა იყოს გაკეთებული. არა უბრალოდ გაკეთებული, სწორედ გაკეთებული და არ არის რთული ამის არც დაპროექტება, არც შესრულება და არც გაკონტროლება. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით შესრულებულ სამუშაოებზე ბოლო ინსპექტირება 2022 წლის 29 აგვისტოსაა ჩატარებული. შადრევანის გამართულობას საექსპერტო დასკვნა ადასტურებს, თუმცა რატომ არ იმუშავა რელემ, რომელსაც ძაბის ცვალებადობის შემთხვევაში სისტემა ავტომატურად უნდა გამოერთო, ეს კითხვა აქვს თბილისის მერიასაც. არაფერი არ ამართლებს იმას, რაც მოხდება, ეს არ უნდა მომხდარიყო. თუმცა რო გავყვეთ გონულ ეჭვს, ჩვენ ჩავიბარეთ მუშა პროექტი, რომელიც მუშაობდა თვენახევლის განმავლობაში. ვიცოდით, რომ უსაფრთხოების ზომები იყო მიღებული, შესაბამისი რელე მუშაობდა და მას უნდა მოეხდინა რეაგირება ტექნიკურ დონეზე და ეს არ მოხდა და ზუსტად ამას ველოდებით გამოძიებიდნენ. გვაქვს რა თქმა უნდა უსაფრთხოების კამერები და დამონტაჟებული და წინა დღეებში ვიცით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი იყო აულში ჩასული და არანაირი პრობლემა არც ტექნიკურ, არც ვიზუალურ დონეზე არ არსებობდა. შადრევანი, რომელსაც ერთი წელი არემონტებდნენ და რომელიც ტრაგედიამდე ერთი დღით ადრე გახსნეს, დღეს ასე გამოიყურება. ახლა აქ მხოლოდ ყვავილები, სანთლები და სიცარიელია. Ahorita da a cruzar eso.